ბოლო ორ თვეში საწოლზე ფასები 30-დან 51-მდე გაიზარდა. Უნდა ველოდოთ თუ არა ლარის კურსის გაუფასურების ფონზე ფასების მატება. Სამკითხვით უკვე ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას დირექტორს ვასილ ხოროვოს მიმართოთ. Საღამოშვიდობს ბატონო ვასილ, მადლობა თქვენი დროისთვის. Საღამოშვიდობის და მოგესალმებით, მესალმებით თქვენ ტელემაღურებელს. ბატონო ვასილ, მიღმა საერთაშორისო ფასებისა, რომელზეც მოგვიანებით კითხავთ, ლარის კურსის არსებული მდგომარეობა, ეროვნული ვალუტის მდგომარეობა, აჩენს თუ არა საფუძველს, რომ საწოვის ფასები იყოს მზარდი? Mă arăt că te-ai originaluri, dar am urmărit pe GVS, unebrivi, arăt arătul lui Gutkams, NATO produse bis importis, s-a zgasat valis în nebeliari, s-au urmărit componente, ai saris NATO bisaeta, s-au urmărit supasi, da, gatsuliti cursi. Pirul și am trăit și NATO bisaeta, s-au urmărit supasi, zărda, uke, daitsko, mi-am din arețelis, iulis este idan, ta cuen razrdat zgava, că te tagustos tveși, când anunțat că deva ce m-am atebuli cu pasebi. Ești o holda holod gang pirovne buli, pacte urab, certe șori sunt bazar ziar se buli trendit. Anu, s-a cotum zardi trendi, o zap huli sperioci, ta nici nu lebi, ce nu ți tra, nici nu lebi, o holda ze da balida, și în perioci s-a cotum mohta zarda. Es aisa ha cartul bazar ze, iulisis, da iunisis trendi uke, augustos tueși, mitura în companie, ba muahtine, smarge, bișev seba, uke, și dar gazure buli, da, tu producte. Aris dreie birocam țirdeba, aris dreie biroca imateis, magram, ragat normis, an pargleb și trialeb, s-a setcat, catule bisgache teba martevia, i caris ganska de bimaciuri sau picis, lui Danac, anu axia izleba, tocat biznesma gachetos gatule, magram. Laris custan mi martevit, a setcat, ragaule neikneba, uahloes mamoași, laris curs, mihma, ca un meur de bis, artașorisul pasevisa, s-a zis pasevisa. Laris cursul gavlena ikneba proporțiulat im izgatualisinebis ra raodinobitac moxteba laris gaupasureba aizaxeba passhi samtsukharot totsa me isi khazgasma minda ro akamde tu moxta gazrda pasebis romelis upro sheimchnoboda augustos tveshi es gampirobuli iqo iulisis da augustos dasatsqeshi autopazebze arsebuli pasebis zdis trendit rats shekheba kursis tema chven qovoldghivrat val kurs vadebnebt da zalyan mishnovali komponenti aris იროცა იმპორტს აკეთებ პროდუქციისას გაცვლითი კურსი. Და ბუნებრივია, რაც ბოლო დღეებში ხდება, ძალიან საზიანოა იმპორტული პროდუქტებისთვის. Მაინც ესე თუ ისე ვინარჩუნებ ჩვენ სტაბილურობას და ბოლო რამოდენი კვირა ჩვენ ბუნებრივია ვცდილობთ რომ შეგვინარჩუნოთ ფასები ბაზარზე, მაგრამ ამავე დროს უგულებელ ყოფას ვერ გავაკეთებთ იმ გაცვლითი კურსისა, რომელიც ბოლო პერიოდში ფიქსირდება სამწუხაროდ არასასიამოვნო ნიშნულებზე. Რის გამოც ბუნებრივია ბაზარში ხდება ბიზნესი ასახვა ბაზარზე იქნება ასახვა და ფასების შენარჩუნებას და რა არის კრიტიკული ასე თქვა ზღარი ზოგიერთი იმპორტიორი ამბობდა მაგრამ ისე თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას რომ და მოიმატეს ფასები მაგრამ ნუ 3.26-ზე ვარ სამწუხაროდ დღეს კი პასუხებთ. დაახლოებით 3-1-იანი ნიშნულით, ანუ ჩვენ თუ სექტემბრის თვეს ავიღებთ, ეს იყო პროდუქტები გამბაჟებული დაახლოებით 3.07-0.08 დიაპაზონში. დღეს უფრო მძიმე სურათი გვაქვს, ეს ნიშნული 10 და უკვე 3.25-ის ნიშნულს. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, ახალი გამბაჟებული პროდუქცია იქნება ფას მომატებით, უკვე გაზდილი ფასით და ბუნებრივია იქნება შესაბამისად უკვე საცალოქსელშიც მომატებული პირობებით. Ჩვენ კიდევ ერთხელ ვიძახით, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ საცალოქსელში შენარჩუნებას ფასების სტაბილურობის, მაგრამ ხედავთ, რომ ეს არ არის ერთდღიანი ან ორდღიანი, ესეთი შეიძლება ითქვას ამოვარნილი კურსი. ეს უკვე სამწუხაროდ ბოლო ორი კვირის განმავლობაში არის სტაბილური ტრენდი ლარის გაუფასურების, რომელსაც თავის ნეგატიური შედეგი მოყვება ნავთობპროდუქტების ფასებში. კი ბატონო, ბატონო, სხვა თემაზეც მინდა კითხოთ. ბიზნეს ასოციაციას ჰქონდა ინიციატივა, რომ ხარისხობრივ ნორმებს și randenime componente de matos, aseti, cu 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 aseti,
Madluba, kitxvistvis e sistema romsa chventlebis gamalobashi sakhamtsipo strukturebtan dakavshirebit gavdidot konsultatsiebs sabedniero biznes asotsiatsiis ushualo gvercheddgomit khardachel da aktivurobit mokhta is rom realitis sakitxi upro aktivurad daizra da vemkhrobit absoluturat im midgomas rom autoproduktebis kharisxi iqos upro metad gakontrolebuli konkretulat im parametrebit romeli parametrebitats mokhteba sakartveloshi importerebuli autoproduktis identificireba, da, și să am visat, e trebuie să am odomot, mă uit să ne bat grise strigși, grise strigidan, i s-a chitrirom, s-a cartoloși, haris, uharisho, autoproducte, viratmon, brandul lui companie, bipola țilov, s-a uit, anos, da, haris se orientere bulia, tot ce are, bazar ze mutam așa, bi rom lebit, haris ze gatvali sinebit, monhoareblis, garcoțul da, bali pasi și tavazibas, acum pe sirebe, ruharis, tot ce mati producția, controlul mecanismii, iar și asta sulele, nu ar control de batură, amic anun și așa stai în sulele, bi, romelis, da, mate, bit componente, bze, mulți au control, sau nu. Raunda și aici, sau alăsrom, cu atât, cu atât, cu atât, complexul atare, ca să cătebeli. De acare, orive, ca să cătebeli, rogor, controlul unde e, cu scamca trebuli, asebe, componente, bi, unde e, cu stora cerceului, i se tirăm, holod, sami, anotri componente, dar muhtes, producti, identificire, muhtes, uprometi, parametre, bi, tamaciu neblebi, drumvelit, producti, identificire, bas, ta producti, harisobru, parametre, su programu, cu etaz, dara, ragața, machinație, bitan, manipulație, bit, ori tu sami parametri, mirebuli, producti, drumvelit, arșe, sami, bas, standarde. Am și eu și mi vireb tu că standards, romeliți minimum am de da Iwans și mulțime bui productis, bazarze, uhariți o productis, șerțeva dobați bazarze. Amite sic nevăgar cu uli prevenția. Esari standardii, hol meore națeliari, am standardi șesruleba, da axruleba. Rom șes am să bohtez ga controleba, am parametre bis mihodit importele bui productis. Kibatano Madloba, Vasil Horava, Visop Petrul, Georgias, directorii, cu ce niște mari Madloba mas, misidroi, stiu, am și dobebi.